Pushin საქართველოს უახლეს ისტორიაში ერთ-ერთი მძიმე დღე იყო. Მოსახლეობის მცირე ნაწილმა, რომელიც მასობრივი პროპაგანდის გავლენის ქვეშ მოექცა, გადაწყვიტა, რომ მათ ართმევენ ევროპას. Ართმევენ იმით, რომ ჩვენ ვიღებს ზუსტად იგივე კანონს, როგორიც მიღებასაც თავად აპირებს ევროკავშირი, ევროპის სახალხო პარტიის ინიციატივით და როგორიც მიიღო ამერიკა 1938 წელს. Logica ძალიან მარტივი და ბრძანებლურია, თქვენთვის არ შეიძლება. Ეს თქვენთვის არ შეიძლება კი იფუთება ლოზუნგებით, ევროპას გვართმევენ და არა რუსულ კანონს. Ამ ყველაფრის ფონზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოსახლეობის აღელვებულ ნაწილს აქტიურად უნდა აუხსნათ, რომ საქმე არ გვაქვს რუსულ კანონთან, არამედ იმასთან, რის მიღებასაც აპირებენ ევროკავშირში, რომ მათ დაფინანსებას არ ემუქრება საფრთხე. Ჯანსაღი კომუნიკაცია არის ის, რაც დაგვეხმარება ადამიანებისთვის სწორი ინფორმაციის მიწოდებაში. Რაც შეეხება თავად პროცესებს, ეს რომ ყველაფერი დიდი პოლიტიკური სცენარის ნაწილია, ძალიან კარგად ჩანს. Ყველაფერს ეძლევა ჩვენი ქვეყნის დაუძინებელი მეგობრებისთვის სასურველი სცენარი, მაიდანი. Რა გასაკვირია, რომ ევროპარლამენტარმა ვიოლა ფონ კრამონმა მომიტინგეების აგრესიული ქმედებები რომ დაინახა, ის პირდაპირ და დიდი სიხარულით შეადარა მაიდანს. Არა გასაკვირი, რომ გამოყენებული იქნა მოლოტოვის კოქტეილი. Რეალურად დაკვეთა იყო და არის მსხვერპლი და მაქსიმალური რადიკალიზაცია. Modit gavixsenot ra moqva Maidans. Maidans moqva Ukrainis da Rusetis omi da Ukrainis rogorc sakhmtsipos udidesi zarali, 100.000-obit dagupuli, 100.000 miliardis ekonomiuri zarali, territoriebis okupatsia da is jojoxeti romanshi tskhorebats utsos Ukrainel khalks. Modit qovelgvari miki mokibis gareshe vtkva, tsalpekhse siaruli sabolo tsertili aris sakartvelos omshi chartva. Ketot ro gvitkhran ro erti qvira tsalpekhse unda itqe, unda vitqet da gavaketot qvelaperi. Ruseti oms agebs Ukrainashi garqopnis resursi, amiton ver daiqebs qvela mimartulebit saomar mokmedebebs. Qvelaperi unda gavaketot, rata es shesazleblobebis panjara gamoviqenot. Deba momenti rom sheizleba ragats bombebiskan migebuli ragatsa tsetskhli upro ჯობდეს იმ სირცხვილს და იმ წვას, ხო, რაც თუნდაც ამ სიტყვების მოსმენის შემდეგ ალბათ ძალიან ბევრმა ქართველმა ვიგრძენი. Როცა გაბრალებენ, რომ აბა ომი გინდათ, თუ საჭიროა, უნდა უთხრა, რომ ქვეყნის თავისუფლებისათვის თუ ომი საჭიროა, დიახ, ომი მინდა. უბრალოდ გამაოგნებელია ის გავლენა, რომელსაც პროპაგანდა ახდენს ადამიანებზე. Omshi chatreva khom jer kidev berjera rom kotsuri narativia rom turme rusulma utsnebam romelma sinamdulashi davebi mougo rusets haagashi da strasburgshi rusetisken miguakhanebs da ase shemdeg sinamdulashi logika martivia rusetis garshemo unda gaschets tsetskhovani sartqeli da chvens amis ert-erti natsili unda viqot am ara samtarobo organizatsiebis mavnebluri natsili romlebits vitom evropul ideas itsaven sinamdulashi qolaze anti-evropul rames gvichveneben საწინააღმდეგო აზრისთვის იარლიყის მიკერებას, ქვეყნის დესტრუქციას და საკუთარი ქვეყნის გაყიდვის სურვილს. Რეალურად ერთმანეთს ქართული ისტორიის ორი მხარე ერთვის. Ერთია, რომელსაც უნდა თვითყოფადობა და მეორეა, რომელსაც უნდა სხვათა მონური მორჩილება. Რა მნიშვნელობა აქვს ეს სხვა რომელ გეოგრაფიულ ლოკაციაზე მდებარეობს? Მათთვის სუვერენიტეტის სიმართლე, საკუთარი ქვეყნის ინტერესები ეს ყველაფერი მეორე პლანზე გადადის. Წინა პლანზე კი იწევს ტყუილები, მიზანმიმართული პროპაგანდა და ორველისეული სამყარო, სადაც თურმე ომი მშვიდობა, თავისუფლება მონობა, უცოდინრობა ძალა და ახლა უკვე ამერიკული კანონიც რუსული გამხდარა. Აი სწორედ ეს არის ის ჯოჯოხეთი, რომელშიც გვიქმნიან ჭარბ რეალობას, რომელშიც ტექნოლოგიური მანიპულაციები ცდილობენ საკუთარი მიზნების მიღწევას, ღიად და დემონურად, როგორც მაგალითად გუშინ იუსტიციის მინისტრი რატი ბრეგვაძე შეკითხვას პასუხობდა ლაივ რეჟიმში და ოპოზიციურმა ჟურნალისტმა თქვა: ministri tavs aridebs pasukhso. Rati Bregadze tstilobs rom am kitkhvas ar upasukhos. Daiqo. Shekhede. Ministri tavs aridebs am kitkhvaze pasukhebis gatsemas jurnalistebs eubneba. Es aris is jojoxeti romesits adamians atslian qvelapers, tavars, ghirsebas, azrovnebis unars, kritikul azrovnebas da tstiloben sazarbazne khortsat gamoiqenon sakutari miznebis misaghtsevat.